დახლაჩენის სიუჯეტი მლეთიდან მეორე მსოფლიო ომის ვეტერანი 92 წლის მარიამ ბურდული უკვე ერთი წელია სოციალურ დახმარებას ვეღარ იღებს. სოფელ მლეთის მცხოვრები ამბობს, რომ გასული წლის ოქტომბერში სოციალური დახმარების აგენტოდან მიაკითხეს, სახლი დაათვალიერეს და უთხრეს, რომ დახმარება აღარ ეკუთვნოდა. Мариам Бурдулис ერთადერთი დამხმარე 78 წლის რძალი ნუცა ბურდულია, რომელიც მის მეზობლად ცხოვრობს. დახმარება კი ჰქონდა, მაგრამ მე რატომ მოუხსნეს, არ ვიცი რა. ეს რომ მოხვდება ხოლმე თავის გაჭირვებას, პარტიზანში როგორ იყო და რა ზღები გადაიყარა, ამას რატო არ უნდა ჰქონდეს დახმარება. Тушетის სოციალური მომსახურების ცენტრში ომის ვეტერანის შესახებ ინფორმაციის მოწოდებაზე უარი გვითხრეს. აღნიშნეს, რომ მარიამ ბურდულმა თავად უნდა მიმართოს ცენტრს. დამეკონეს დუშეთში. დამეკონეს ზემერი ქან მე ქალ მუშაობდა და რატომ არ არის დახმარება? აი ეს დოკუმენტი ვაჩონ. რა ქნა მე კომისია იყოდა. თქორა კარგად არ ეკუთვნის. მეორე მსოფლიო ომში მარიამ ბურდული ჯერ ექთნად მუშაობდა, შემდეგ კი თავადაც იბრძოდა. დღეს ვეტერანი თვიდან თვემდე 110 ლარი პენსიის იმედად ცხოვრობს.